მეგობრებო, ესე იგი ველოდებით ხალხს და დავიწყებთ თითოეულ მოდელზე ფასების და განხილვას, ესე ვთქვათ რა. რამოდენიმე ადამიანი შემოვიდეს და მეორე სართულზეც ავალთ, გაგათვალიერებინებთ ყველა ფასებსაც წარმოგიდგენთ. რაც მთავარია ხმა თუ ისმის იქნებ შემატყობინოთ ტყუილად რომ არ ვსაუბრობდე. თუ გესმით ჩემი ხმა. იქნებ ვინმე მომწეროს. ხმა თუ ისმის. არის ის? მადლობა. საიდან დავიწყოთ? ესე იგი. სამეული ესეთი ჩესტერის ულამაზესი ყვითელ ფერში, რომელიც კომბინირებული არის ესეთი სავარძლებით ნაცრისფერ ტონალობაში. 3500 ლარი არის მისი ღირებულება. ახალი. მისაღები ოთახის კომპლექტი. ესეთი რაკურსი გავდგები, იქნებ გამოჩეს მეტად კარგად. ვიტრინა ახლავს. აი ასეთი. დესაუ, სარკე, მაგი და სკამები. არის ახალი, მასიური ხე, რუმინეთი. 15000 ლარია მისი ღირებულება. გვაქვს დაბალფასიანი მოდელებიც გაჩვენებთ პირველ სართულზე. ეხლა ჩვენ ვიმყოფებით შეშელიძის 38A არის მისამართი. ასეთ მაღაზია გვაქვს. უამრავი საინტერესო ნივთები გვაქვს, თითოეულს განვიხილავთ. თუ ვინმეს რამე მოგეწონებათ, დაუბრუნდები, მკითხეთ იმავე მოდელთან და ფასსაც შეგახსენებთ და კომპლექტაციასაც. ესე იგი, სკამები გვაქვს ესეთი ერთი ეგზემპლარი, შავი ბარხატით გაწყობილი ოქროს ფერზე, ცალის ღირებულება არის 150 ლარი. შეგვიძლია მოდელები გვაქვს, შეგიღებოთ, ქსოვილები გადაგიკრათ, მხოლოდ სკამებზე და აი ასეთ კლასიკურ მოდელის დივანკრესლოებზე დანარჩენი ყველაფერი იქნება ახალი. სხვას არ ვაკეთებთ. მხოლოდ კლასიკურ მოდელებს. თანამედროვე მოდერნის რასაც ეძახიან, ყველა იქნება ახალი, აი ასეთი ტიპისები. შემდეგ კლასიკური სამეული. შეიძლება ცოტა ცუდად ჩანდეს. როდის მოგიხდით ისე ვუყავს. 2100 ლარი ღირს. მასიური ხე რუმინეთიდან არის და ჩვენი შეღებილია, ჩვენი გადაკვლილი ქსოვილი არის უხარისო დეფექტების გარეშე. სავარძელი ახალი 550 ლარი. დივანი ჩესტერის 2000 ლარია ღირებულება. ახალია, პალიშები ელვაზი აქვს. შეგიძლიათ გარეწყოთ ადვილად. ტევე მაგიდა. სავარძლები რა ღირსო, თუ კლასიკურს გულისხმობთ ასეთი ტიპის სავარძლებს 500-დან 650 ლარამდე ჩდება, გააჩნია რა მოდელი იქნება და რა ქსოვილს გადაგვაკურებინებთ. დანარჩენი სავარძლები ყველა იქნება ახალი. სავარძლები გვაქვს ეტაპობრივად 8 ვიბინოს ზევით და ქვევით სართულებზე, თუ გიყურებთ ყველაფერს გაჩვენებთ, მოხდება ყველაფერი კადრებში. შემდეგ ტევე მაგიდა, რომელსაც დეტალები მოყვება კიდევ კედელზე
დასაკიდებლად სხვადასხვა რაღაცეები, მისი ღირებულება ჯამში 1000 ლარს შეადგენს, არის ახალი. შემდეგი მაგიდები გვაქვს ესეთი თავის სკამებით, 2400 ლარია ღირებულება. მოყვება სკამები და მეორე მხარეს ბენჩი. ჟურნალების მაგიდები გვაქვს ახლები, სხვადასხვა ფერში, მართკუთხედები, 1.30 m, 80-ზე, 1.20 m, 70-ზე, აი ესეთ ფორმებში, ზომებში, სხვადასხვა ფერის ზედაპირით, ზოგს ფეხით სხვა ფერში აქვს, ესეთ კომბინირებული, ზოგი ძალიან ერთ ფერშია. აი ეს ფორმატები რაც არის, ყველა არის ახალი და მათი ღირებულება 500-დან 600 ლარს შეადგენს. მეორადები მაგ თანხაში რაც გვექნება 350-დან 400 ლარამდე სხვადასხვა ფერში. ესეთი გვაქვს ახალი 400 ლარში. შემდეგი მოდელი. კუთხის დივანი. ნაცრისფერ ტონალობაში, ფალიშები ელვაზე იხსნება, დასარეცხად. ადვილი რომ იყოს 3000 ლარი არის მისი ღირებულება და კიდევ მოყვება ესეთი დეტალი, რომელსაც ორივე მხრიდან შეგიძლიათ მიადგათ. შემდეგი დივანი, მხოლოდ 2.30 სიგრძე, ფალიშები ამასაც ელვაზე აქვს. ერთი ადამიანი დაწება, ზურგი უკან გადადის. 1300 ლარია ღირებულება. ამ მოდელის არის ახალი. სავარძელი, 2 ცალი. ჩვენი შეღებილი, ჩვენი გადაკრული აქვს ქსოვილი. 500 ლარების ცალი. გვაქვს მსგავსი მოდელები, შეგვიძლია შეგიღებოთ, გადაგიკრათ თქვენთვის სასურველ ფერში. რომ იყოს ესეთი ტიპის მოდელები დაახლოებით ამ თანხებში ჩაეტევა. შემდეგი კუთხის დივანი, ჩესტერის მოდელის შინდისფერი. აი ესეთი. მისი ღირებულება არის 3100 ლარი. 3 და 10, 2 და 70 არის ზომებში. ბალიშები ყველა ელვაზე, საჯდომზე დიდი ბალიშებიც კი, ყველა შეგიძლიათ გაეცხოთ. გავად ქსოვილი არის ნუბუკი, ისედაც ადვილით დასაწმენდი იქნება, შეგეძლებათ ზედმეტი შრომის გარეშე, უბრალოდ სველი ნაჭრით რო გაწმინდოთ. ესეთი სკამები გვექნება, სხვა მოდელებიც, ყველაფერს მოვახვედრებთ კადრში. 150 ლარების კონკრეტულად ეს მოდელი, ერთი ცალი. კიდევ გვაქვს დივნები, აი ასეთი ჩესტერი, 1700 ლარი. ახალი. ტევ კედელი. 1000 ლარია ტევ კედელის ღირებულება. კუთხის დივანი. 3100 ლარი ღირს. სავარძელი კლასიკური მასიური ხე 550 ლარი. ჩვენი გაკეთებულია ეს დაძველებაც. ბევრჯერ აღარ განმეორდა მიხვდებით, ალბათ თავიდან ბოლომდე სულ ყოფილად ვიდეოს ვინც უყურებს. რომ ვაკეთებთ ასეთ მოდელებს, ანუ ხეს ვამუშავებთ და ქსოვილს უცვლით, მხოლოდ კლასიკურებს. შემდეგ კუთხის დივანი. 2 და 60, 2 და 60-ზე არის მისი ზომები. ესეთ გამოყვანილ ფეხზე. ამ დივანს ახლავს სავარძელი, ესეთ სახის. სავარძელთან ერთად ღირებულება არის 3800 ლარი, არის ახალი. სავარძელის გარეშე 3200 ლარი. მაგი და ჟურნალების 800 ლარია მისი ღირებულება.
აი ესეთი. ფეხით არის ნახოთ, ვისაც გაინტერესებთ. სავარძელი 500 ლარი, ახალი. სურათები გამომჩა, სურათებით გვაქვს ბევრნაირი ძალიან, სანათები. ეტაპობრივად ვნახოთ ყველაფერს. მაგი და სკამები. 2300 ლარია ღირებულება. 4 სკამი აქვს და თავში და ბოლოში მას ხედი მაგით არის გამორჩეულად. ესეთი სკამსავარძლები. ახლავს გასაშლელია ეს მაგი და მეტრა 80 არის სიგრძეში. და კიდევ ემატება 45-დან 50 სანტიმეტრამდე გაშლის შემთხვევაში. შემდეგი გვაქვს ესეთი ჩვეულო კუთხის დივანი. 2000 ლარი არის ღირებულება. სხვა რაკურსით გაჩვენოთ. აი ასეთი. შემდეგი მოდელი იქნება აი ესეთი სამეული, რომელიც იშლება, ზურგი გადადის უკან და დასაწოლის სივრცე ერჩება სრულად. სავარძლები ახლავს ასეთი სახის ორი ცალი. ოკეი. ღირებულება არის 2600 ლარი. ესეთი დივანი შემდეგ 1500 ლარი ღირს. შემდეგი სამეულად 2100 ლარი. დივანი არის გასაშლელი. არის ახალი ეს მოდელები ყველა. თავის სავარძლებით. ორი ცალი სავარძლელი ახლავს. 2000 ლარი არის ღირებულება. 1500 ლარი. აი ესეთი დივანი. გასაშლელი, საწოლად, საჯდომის მხარე გამოდის წინ, ზურგი რჩება ადგილზე. ესეთი მოდელი. საძინებელი. კარადას მეტნაკლებად ხედავთ, შუაში უჯრები აქვს. ტომბო ორი ცალი, საწოლის თავი, ამჟამად სივრცის სიმცირის და გამო სულად აწყობილი არ არის საწოლი. ორი ტომბო, კარადა და ტრილიაჟი თავისი ესეთი ლამაზი პუფით. ამას გულისხმობთ? 6500 ლარი ღირს სრული კომპლექტი უკან. ტრილიაჟი. ესენი გამოგვჭა და ამასაც გაჩვენებთ. ესენი არის ტევე მაგიდები. აი ესეთი. ნელი დაკეტვის მექანიზმებიც აქვს. როგორც ჩანს. ესეთი. გეტყვით ფასებს. ესე იგი, ეს თეთრი ტევე მაგიდა ღირს 500 ლარი, თეთრი. დაბლა ფეხებზე რომელიც არის 1000 ლარი ღირს. თამო, ჩვენი მაღაზია მდებარეობს გლდანის ცენტრალურ გზაზე, შეშელიძის 38 ნომერში. სარაჯიშვილის ხიდიდან 200 მეტრში
მარცხენა მხარეს, როცა დიღომიდან მოდივართ კლდანში. მარცხნივ სხვა მაღაზია არ არის, ავეჯის, მხოლოდ ჩვენი მაღაზია არის. პირადში შემდეგ თუ მომწერთ, გარე ფასადის ფოტოსაც გამოგიგზავნით და რუკასაც ადგილმდებარეობა რომ მივანიშნოთ და ნახავთ ადვილად მოგვაგნით. ესე იგი, ტევე მაგიდები 1000 ლარიღის ეს დიდი მოდელები და პატარა ესეთი 500 ლარი. 1000 ლარში ტევე კედელიც გვაქვს რამოდენიმე. მეორადი 600 ლარშიც გვაქვს დაბლა პირველ სართულზე და გაჩვენებთ. გადავიდეთ შემდეგ მოდელებზე. მაგალითისთვის იქნება აი ასეთი კუთხის დივანი, რომელიც იშლება საწოლად, არის პოლონეთიდან, დაბლა სათავსოებიც აქვს. 2 და 50 მეტრა 60-ზე არის და ღირებულება არის 2200 ლარი. არის ახალი. სკამებსაც გაჩვენებთ. მაგიდა ჟურნალები 350 ლარი ღირს. ბეჟი სპილოსლის ფერს რო ეძახით, აი ასეთ ფერშია. დივნები გვაქვს ვერნერი, სამეულათ არის მაგალითად ეს მოდელი, მაგრამ კომბინირებულია. შინდის ფერი და ბეჟი. ესეთი ჭრელი სავარძელია. ვიღაცა მაწვალებს ერთი წამით ბოდიშს მოგიხდით. სანათი რომელი სანათი არც გვითქვამს ფასები. კადრში რომ მოხდება მომწერეთ, ან რა ვიცი, მიმანიშნეთ როგორ 2800 ლარიღის 2 დივანი და 1 სავარძელი არის ეს მოდელი. აი ესეთი ჭრელი სავარძელი აქვს. ბოდიშით ესეთი ხმები თუ ისმის თქვენთანაც. ტელეფონი კი გავთიშე, მაგრამ რატომღაც მაინც ინტერნეტში მწერენ. აი ესეთი 2 სალი სავარძელი ახლავს. აი ამ ჩესტერის ლამაზ დივანს. და ღირებულება არის ამათი 2500 ლარი. სამეულად. ჩვენთან მოდელები თუ მოგეწონებათ, შესაძლებელია დაიშალოს მაგალითად დივანი, 2 დივანი 1 სავარძელი თუა და ამ ნაწილებად გინდა თუ დავშალოთ, თქვათ მარტო დივანი ესეც შესაძლებელი იქნება ზოგ მოდელებზე. შემდეგი მოდელი იქნება 2400 ლარის ღირებულების, აი ესეთი სალათის ფერის. სანათებს რაც შეეხება, წეღან მიკითხა ჩვენმა მეგობარმა, 150 ლარიდან 500 ლარამდე გვაქვს სანათები. ბევრი მოდელი გვაქვს ძალიან და კონკრეტულად თუ რომ ფოტოებში თუ ნახეთ სადმე, მომწერეთ ან ვაიბერში, ან პირადში გამომიგზავნეთ, ან კომენტარი დაწერეთ და ყველაფერზე გიპასუხებთ, ფასებს გამოგიგზავნით. ესე იგი 2400 ლარების ესეთი სამეული. შემდეგ გადავიდეთ კლასიკურ მოდელებზე. კლასიკური მოდელები გვაქვს. 3200 ლარიღის კონკრეტულად ეს მოდელი და შემადგენლობაში ზამთახაში არის 1 დივანი, 3 კაციანი და 4 სავარძელი აი ასეთი. არის მასიური ხე. გვაქვს მსგავსი მოდელები, რომელსაც თქვენთვის ასურე ფერში შევღებავთ, ქსოვილებს შეგარჩევინებთ და გადაგიკრავთ, საშუალოდ ეს თანხები დაჯდება. და არის კიდევ ცოტა კომპაქტური და ამასთან შედარებით ცოტა უფრო მასიური და დიდი მოდელებიც. ეს უკვე ადგილზე შეგიძლიათ მობრძანდეთ და შევარჩიოთ. შემდეგი მოდელი იქნება 1800 ლარში, აი ესეთი სამიანი დივანი.
თავისი სავარძლებით. ასეთ სავარძლები ახლავს. და 1800 ლარი აქვს ღირებულება. მაგიდა ჟურნალების 200 ლარი ღირს. შემდეგი მოდელი. მაგალითად 3500 ლარი ღირს, 5-ეული, 4 სავარწელი და აი ასეთი დივანი, კლასიკური. გიჟით. აი და 4 სავარწელი ახლავს ამ დივანს. 3500 ლარია ღირებულება, არის მწვანე ბარხატი გადაკრული, მასიური ხის ხელით ნაკეთი ჩუქურთმა. ესეთი ულამაზესი. მაგიდა 500 ლარი მარმარილო ზედაპირით, მასიური ხე არის ესეც. შემდეგი იქნება 2600 ლარიანი მოდელი, რომელიც 3-ეული არის. დივანი და 2 წელი სავარწელი ახლავს აი ასეთი. შემდეგ ეს ღირს 2600 ლარი. ფასები შეგვიძლია ცოტა ყველაფერზე დავაკლოთ, მოგძანდით უამრავ მოდელებს შემოგთავაზებთ. შემდეგი იქნება დივანი 2 სავარწელი. აი ასეთი სავარძლები. დივანი ცოტა კომპაქტური მოდელია იმ მოდელებთან შედარებით, რაც მე ხე გაჩვენეთ. ამის ღირებულება არის 2000 ლარი. 3-ეულის. ესეც არის მასიური ხე. შემდეგი მაგიდა სკამები. ეს მოდელები ყველაფერი, რასაც ახლა მე თქვენ გაჩვენებთ, ჩვენს Facebook გვერდზე, ფოტოებიდან ალბომებში თუ გადახვალთ, ყველაფერი დევს და განმარტების სახით აწერია იქ კომპლექტაცია და ფასები, აბსოლუტურად ყველაფერზე. შემდეგი გვექნება 3200 ლარის ღირებულების მაგიდა, ფიჭვის მაგიდა არის. ესეთი ლამაზი ფაქტურის და ახლავს 8 წლის კამი. არის ახალი. შემდეგი ჟურნალების მაგიდა. აი ესეთი ოვალური ბეჟის პილოსულისფერში 500 ლარი. სავარწელი. რომლის ღირებულება არის 500 ლარი. აი ასეთი. ესეც არის ხე. შემდეგი 3600 ლარი. დივანი 2 სავარწელი, ახალი. აი ასეთი კლასიკური. თავის ლამაზი სავარძლებით. აი ასეთი. სანათი 250 ლარი. ჟურნალების მაგიდა 450 ლარი, ახალი. დივანი 2 სავარწელი 2400 ლარი. ცალკე დაშლა შეგვიძლია. უნდა რომ შეგახსენოთ. ესეთი სოფა გვაქვს. ძალიან იშვიათი მოდელი, 2000 ლარია მისი ღირებულება. სავარძლები ცალკე გაინტერესებდათ, მაგალითად ეს მოდელი 1100 ლარი, ეს 2 წელი. ამ თანხებში გვაქვს ახლები.
სხვა მოდელებიც პირველ სართულზე რო ჩავალთ გაჩვენებთ. კლასიკური ხუთეული დივანი 4 სავარძელი. ეს მოდელი ღირს 3300 ლარი 4-ეულად. მაგიდა გვაქვს კიდევ ჟურნალების 250 ლარი ღირებულების მარმარილოს ზედაპირით. კიდევ გვაქვს ესეთი სურათები, ამასაც გათვალიერებინოთ შემდეგ. ესეთი სარკეები გობელნიზეც გვაქვს რამდენიმე მოდელი, საათებიც გვაქვს. ეს მაგიდა გამოგვჭა წერა 250 ლარი შუშის ზედაპირით არის. აი ასეთი სავარძელი ახალი წვანე ბარხატზე 700 ლარი ღირს. დივანი ესეთი კარი დაშგუტვის კლავებით 1500 ლარი აღირებულება არის ახალი. ესეთი სანათი გვაქვს, თუ ამაზე მკითხებთ წერა. 350 ლარი ხის ფეხი აქვს, მასიური, დაბლა ლატუნის სასადგმელი აქვს. ტევე მაგიდა გვაქვს, რომელსაც ერთ მხარეზე ესეთი შუშის სვეტი აქვს. მეორე მხარეზე დახურულია და მისი ღირებულება შეადგენს 1000 ლარს. ჩავიდეთ ახლა დაბლა და გაჩვენებთ სხვა მოდელებს. და სკამებსაც გაჩვენებთ. სკამები გვაქვს 90 ლარიდან ზემოთ. 90 ლარში და 100 ლარში ძირითადად არის ყავისფერი ფერში მოდელები. და ღია ფერისა უკვე თუ არის, ანუ სპილოზლის ფერში და თეთრში, ჩვენ მათ უტარებთ რესტავრაციას, ვღებავთ, სხვადასხვა ქსოვილებს ვაკრავთ და შეგვიძლია დაგიმზადოთ თქვენთვის სასურველ ფერებში. და ამიტომ რესტავრაციის საფასური ემატება ხოლმე მხოლოდ საშუალოდ 50-დან 70 ლარამდე ცალზე. ესე იგი, შემდეგ სავარძლები გვაქვს. სავარძლები აინტერესებდათ. სარკეებიც გვაქვს ბევრნაირი გაჩვენებთ. ესე იგი, სავარძლების ღირებულებები გითხარით 450-დან 650 ლარამდე გვაქვს. აი სავარძლები. ოქროს ფერში სამეულად გვაქვს, მედალიონის ულამაზესი მოდელია. 2400 ლარი არის მისი ღირებულება. აი ეს მოდელი. ესეთი სავარძელი 600 ლარი. კიდევ გვაქვს ესეთი მაგიდა 270 ლარი ღირს. ესეთი სკამსავარძელი, რომელიც მასაჟებს აკეთებს ფეხებიდან ფეხებამდეც კი 750 ლარი ღირს. 2000 ლარი სამეულის ღირებულება არის, კონკრეტულად აი ამ მოდელის. არის უხარვისოდ, უდეფექტოდ. ყავისფერი მოდელი ჩანს მეტნაკლებად გაჩვენებთ. როგორც შემეძლია. აი ეს მოდელი სამეულია და მისი ღირებულება არის 2000 ლარი. შემდეგ დაძველებაში აი ესეთი ლამაზი მოდელი. ხუთეული ყის 2900 ლარი და ამის სამეული ყის 2000 ლარი. რომელი კოჩა, რომელზე მკითხები მოხდა. ასეთი კითხვი ალბათ გამოგვჭათ. აი ესეთი მისაღები ოთახის კომპლექტი
მაგი და ისვლება. 9 მეტრი ემატება შიდაგულში. ახლავს 8 წალის კამი, ვიტრინა და დესაული. და მისი ღირებულება არის 4800 ლარი. მაგი და 800 კამით, დესაუ და ვიტრინა. შემდეგ კლასიკური სამეული 2200 ლარი. აი ასეთი. აი ასეთი სავარცხლები ახლავს 2 წალი. $1800 ლარი ღირს ეს სამეული. დივანი 2 სავარწელი. უხარბიზოთ, უდეფექტოთ მასიური ხე. სანათი ესეთი 450 ლარი, მასიური ხე, ხელით ნაკეთი ჩუქურთმა აქვს. შემდეგი მისაღები ოთახის კომპლექტი ყავისფერ ფერში ლატუნის დეტალებით გაწყობილი. მაგი და 4-ის კამი, დესაუ, სარკე და ვიტრინა არის. 3800 ლარი არის ამ კომპლექტის ღირებულება. სანათები აინტერესებდათ, აი ასეთი სახის სანათებიც გვაქვს. მაღლა დგას კიდევ აი ესეთი სამეული. დაახლოებით აი ასეთი ტიპის სამეული არის. რაც აქ არის სტილით. ეს სამეული ღირს ხუთეული გვაქვს ფოდიშით. ხუთეული ღირს 2000 ლარი. მაგი და 150 ლარი ღირს. აი ეს სანათი 450 ლარი. სკამები აინტერესებდით. მაგალითად, აი ასეთი ტიპის სკამები, რომელსაც ზურგზე რბილი არა აქვს. სხვადასხვა თვეთის სასურველი ქსოვილებით შეგვიძლიათ გადავაკრათ. ამ ფერებში თუ იქნება, საშუალოდ დაჭდება 150 ლარი. აი ასეთი სტილის სკამები 170 ლარი დაჭდება. და თუ ჩუქურთმა იქნება, კიდევ თანხა მოიმატებს ცოტა. აი ასეთი მაგალითად 120 ლარი ღირს. 150 ლარი ეს ოქროს ფერში. ჩესტერივით დაშგუტო აქვს გაკეთებული. მედი აქ დაინახავთ. აი ასეთი სტილის სკამები გვაქვს და კიდევ სხვა მოდელებიც გვაქვს, უფრო მეტად ჩუქურთმიანების და სადაც. ჟურნალების მაგი და 450 ლარი. შემდეგ აი ასეთი ბარის სკამი 150 ლარი ღირს. ეს სკამებიც ცალის ღირებულება იქნება. ერთი ცალი 150 ლარი. მაგიდასთან ერთად კი 6 სკამით 1700 ლარი ღირს. შემდეგი 1800 ლარი აი ესეთი მაგიდა სკამები. მაგიდა იშლება. ყველაზე პატარა დიამეტრის მაგიდები გვაქვს. აი ეს სომა, ეს არის 90 დიამეტრში. აი ესეთი ლამაზი ფეხით. 6 სკამი, ისა 4 სკამით ეს მაგიდა ღირს 1600 ლარი. მისაღები ოთახის კომპლექტი. ეს მოდელები ჯერ Facebook-ზე არ გვაქვს, იმიტომ რომ სკამები უნდა დავუდგათ ამ ორ დღეში. საათი იქნება ქსოვილის გადავაკრავთ. და 4800 ლარი იქნება მის ღირებულება. არის ესეთი დესაუ, სარკე, ესეთი ვიტრინა, გორკას რომ ვეძახით ხოლმე, ზოგი. მაგიდან და ბეჟი გაქვთ რამე ახალი. ესე იგი ამ მოდელს ახლავს კიდევ მრგვალი მაგიდა, რომელიც გასაშლელია და დიამეტრში 1.25 არის. 45 სანტიმეტრი ემატება კიდევ. თავის სკამებთან ერთად იქნება და 4800 ლარი იქნება ღირებულება. ამ ორ დღეში დავდებ ფოტოებში იქნება. სოფა 1200 ლარი.
ესეთი ბეჟი. ანუ პატარა მაგიდები ბეჟი ფერის. ლელა. ალბათონო ლელა. გვაქვს ბევრნაირები, მეორე სართულზეც კონტა ჩვენ ამოდენიმე გაჩვენებთ. უახლა შემოგვიერთდით. აქაც რაც არის გაჩვენებთ, ამას შუში ზედაპირი ექნება და 200 ლარი იქნება. ღირებულება 180 ლარი. სხვა მაგიდებსაც გაჩვენებთ, ეხლა მიმოვიხილავთ ყველაფერს. და შემდეგ თუ პირადში მომწერთ, გამოფიქრებთ თანახმად, რასაც ვნახავთ. 1500 ლარი დივანი, რომელიც იშლება, არის ახალი. 500 ლარი ღირს ესეთი სავარძელი, ერთი ცალი. 170 ლარი ღირს კამი ახალი. დესაუ სარკით 1300 ლარი. მეგონი ცუდად ჩანს. 350 ლარი ღირს ესეთი ჟურნალების მაგიდა. 180 ლარი ახალი კამი. ბარის კამი. ჩვენ გვაქვს კიდევ ესეთი დესაუ 2 მეტრი სიგრძის, რომელსაც ასეთი კარადები ახლავს 2. ნახევრად კია. 2200 ლარი ღირს 2 კარადა დესაუ. 450 ლარი ღირს 2 მაგიდა არის ერთად. აი ესეთი. ვიტრინებიც გვაქვს ერთკარიანი 1100 ლარში, ბეჟის პიროსლის ფერში. ესეთი ტუმბო 280 ლარი, 450 ლარი. ასაც გაჩვენებთ. ესეთი ორიგინალური კონსოლი უჯრით 600 ლარი. სამეული 2600 ლარი. ზურგი გადადის უკან და იშლება. სკამები ახალი, ცალის ღირებულება არის 200 ლარი. მაგიდები აი ესეთი 400 ლარი ეს ორივე არის ახლები. პატარა ესეთ ბენჩი მინიმ კლავებით 400 ლარი. ტევ მაგიდა 800 ლარი ღირს გაძველებაში არის გაკეთებული ახალია. შემდეგი სავარძელი ამის ღირებულება არის 550 ლარი. კუთხის დივანი, რომელიც საწოლად იშლება, არის 2.50 მეტრა 70-ზე და 2900 ლარი არის მისი ღირებულება. შემდეგი მხოლოდ დივანი არის ეს მოდელი, რომელიც ზურგი გადადის და იშლება. აი ასეთი 1400 ლარი ღირებულება. არის ახალი. რაც შეეხება მეორად თანამედროვე სტილის დივანკრესლებს, ესენი გვექნება 5 დღეში და ახლობით ეს 4-5 დღე დაჭირდება და გვექნება ძალიან ბევრი. დასაშლელებიც, სამეულებიც, კუთხის დივნებიც გვექნება და დაბალ ფასებში, რა თქმა უნდა, მეორადები. დავდებ ეტაპობრივად ფოტოებს Facebook-ზე ყველას. შემდეგი მოდელი იქნება მისაღები ოთახის კომპლექტი, აი ასეთი. მაგიდა 8 კამით, აი ესეთი სახის კამები აქვს, შემოხილდან. გაჩვენებთ ესე. 5300 ლარი ღირს და შემადგენლობაში არის მაგიდა 8 კამი. აი ასეთი ვიტრინა. და ამათთან ერთად დესაუ 2 მეტრი სიგრძის.
ზედაპირზე არის შუშა, ანუ ხეზე არის შიგნით ჩამჯდარი. ესეთი სკამები ახლავს. და 5300 ლარია ღირებულება. შემდეგი მოდელი გვაქვს ჩესტერის დივანი, შინდისფერი, კალიშები ელვაზე. დასაწყოთ ადვილი რომ იყოს, ეს საჯდომზე თითი კალიში. 1800 ლარია ღირებულება. აი, მაგიდა გინდოდათ, წეღან მომწერეთ 400 ლარი ღირს. ჟურნალების მაგიდა ახალი, ბეჟი, სპილოსილის ფერში. ტუმბო 400 ლარი, ახალი. 250 ლარი ღირს ესეთი სკამები. ახალია ყველა. კუთხის დივანი. 3.20 მეტრა 60, ესა 2.70 არის 2600 ლარი ღირს. კლასიკური სამეული. ბარხატი ლურჯი გაწყობილი. ბეჟი სპილოზულის ფერში არის ხე. 2600 ლარი ღირს. საძინებელი, 2 ტუმბო, გარდირობი, ტრილიაჟი სარკე და საწოლი აქვს ჩესტერივით დაშგუტული. 4800 ლარი ღირს. ჟურნალების მაგიდა 200 ლარი. ფენზის დივანი 3500 ლარი ღირს არის ახალი. ესეთი ორიგინალური სავარძლები აქვს. ძალიან კომფორტული, რბილი. ესეთ ფეხზეა. ტინის, ნიკელის, უბრალოდ. შემდეგი მოდელი 1500 ლარი, მაგიდა 4 სკამით, ბეჟი. ნუ სკამები რაოდენობაში გვაქვს, ან შეგვიძლია იგივე ფერში შეღებილი სკამები სხვა სტილის შემოგთავაზოთ. სხვა მაგიდებიც გვაქვს. ცალკე სავარძელი გაინტერესებდათ, მაგალითად ეს მოდელი 2 ცალი 1100 ლარი ღირს არის ახლები. სამეულად აი ამ დივანს ახლავს და დივანთან ერთად ღირს 2400 ლარი. სამკაციანი დივანი. ანუ 2.30-ია სიგრძეში. საძინებელი 4800 ლარი ღირს, საწოლი, გარდირობი, კარადა, ტრილიაჟი, ტუმბო და პუფი და 2 ტუმბო ახლავს. სანათი ესეთი მასიური ხის 500 ლარი ღირს. შემდეგ სამეული 3100 ლარი ჩესტერი, აი ასეთი. სარკე 350 ლარი. სანათი 250 ლარი. სულათები გვაქვს, როგორც გითხარით, 200 ლარიდან მაქსიმუმ 800 ლარამდე. 800 ლარში გვაქვს ესეთი გობელინზე დიდი მოდელი. უმრავლესობა 350-450 ლარში. შემდეგი დივანი ჩესტერი 2.40 არის სიგრძეში, აი ასეთი. 2000 ლარი ღირს არის ახალი. მაგიდები დივანთან მისადგმელი, ლეპტოპის ჭიქისთვის ან ფინჯანის დასადებად, გამოსაყენებლად პრაქტიკაში, ადვილი, მოსახერხებელი, რომლის ღირებულება არის 400 ლარი სამივე ერთად. კონსოლები გვაქვს ესეთი 500 ლარში. აი ასეთი 200 ლარში. სხვა ფორმებიც გვაქვს, ფორმის და ზომის. მაგიდები გვაქვს აი ასეთი სტილის, კვალი, სკამებთან ერთად. კონკრეტულად ეს მოდელი
6-ის კამით არის და 2000 ლარი ღირს. ესეთი მაგიდები გვაქვს ნახევარფაბრიკატი, არც ლაკი აქვს დასხმული, არც საღებავი. შეგვიძლია თქვენთვის სასურველ ფერში შევღებოთ. დივანი 1500 ლარი, ახალი. ესეთი კლასიკური. $1400 ლარში 2.50 აქვს სიგრძე აი ამ დივანს. კლასიკური, ყავისფერ ტონალობაში არის ხე. 600 ლარში, აი ესეთი. მეორადი. სკამები 150 ლარი, აი ეს მოდელი. ასეთი ტიპის მოდელები 170 ლარი ღირს. ეს მოდელი ღირს 350 ლარი არის ახალი. მაგიდა სკამები 2300 ლარი. 8 ცალის სკამით არის ეს მაგიდა, ორ ფეხზე დგას, აი ასეთ გამოყვანილ ფეხზე. 9 მეტრი ემატება შიდა გულში და ამჟამად არის 1.80 მ. 12-14 პერსონაჟზე გაიშლება დაახლოებით. ჩესტერის დივანი, ცალკე ეს დივანი ღირს 1800 ლარი. საერთოდ შემადგენლობაში არის ესეთ მაგიდა სკამები და ასეთი დესაუ ახლავს კიდევ. მე გეტყვით ახლა ცალკე ფასებს ამ მოდელს. აი ესეთი. ხო, 1800 ლარი ღირს ეს დესაუ არის ახალი. მაგიდა სკამები ღირს 3300 ლარი. აი ასეთი სკამები ახლავს. ფასები რა ამბავია. ნუ რა ვიცი, იაფად არის მეორადები. გვექნება ერთ კვირაში და მობრძანდით და 1200-დან 1700 ლარამდე შემოგთავაზებთ. სამეულებს პრობლემა არ არის. უამრავი გვექნება. ახალს კი აქვს ჩვენთან კარგი ფასი და სხვათა შორის დიღომის მაღაზიებში ორჯერ ძვირი ფასებია წერილი. და სხვა მაღაზიებში აღარ დავაკონკრეტებ, ეხლა ანტირეკლამად ვარ გამომივიდეს. თქვენ თუ ნახავთ მაგალითისთვის ეხლა აი ასეთ სკამებს. ეს არის ახალი. 350 ლარზე ნაკლებად მობრძანდით და გაჩუქებთ. აი ამ მოდელს. ხო არის ახალი დიღომში უამრავ მაღაზიებში. მობრძანდით მე გაჩუქებთ, მანახეთ პრეცედენტი ერთი სადდევს 500 ლარზე ნაკლებად არც დევს ასეთ მაღაზიაში. ხო, პუფი გვაქვს ეგეთი 180 ლარი. მაგიდა ჟურნალების ახალი 500 ლარი ღირს 1.30 մ. საბაში 4 მაღაზიას მიაქვს ჩვენგან ავეჯი და ისეთ თანხებში ყიდიან ქალბატონო, მაგალითისთვის რადგან არ ვქართ აი ამ მაგიდას სკამებს. მიბრძანდით, ფასები გაიგეთ და შემდეგ საყვედურებსაც მივიღებთ, თუ ჩვენ უფრო მეტი ფასი გვექნება. 650 ლარი ღირს აი ესეთი ვიტრინა. 1800 ლარში რო ყიდით მაგიდას სკამებს 2700-დან 2500 ლარებში ყიდიან. ჩვენგან წაღებულ მაგიდას სკამებს და ვერ მივიღებ უბრალოდ მაგ საყვედურს, ვერანაირად არ მეკუთვნის. თუ მაჩვენებთ სად არის ჩვენზე იაფად, გაკეთებული იდეალურ მდგომარეობაში მაგიდა სკამები ან ახალი დივანკრესლები, ვისაუბროთ კონკრეტულად, ჭორაობის სახე რო არ მიეცეს. ჩვენ გვაქვს პრეტენზია, რომ ყველაზე იაფად გვაქვს ერთ-ერთი, თუ სადმე რამე მაღაზია არის. აი ასეთი მაგიდების სკამები და დივანკრესლები. მაჩვენეთ და მივიღებ შემდეგ. ხო, სხვა რამე თუ გაინტერესებთ,
ვერ მივხვდი. 9000 ლარიანი ზალამი დგას, მაგრამ იმდენი ვერ მივხვდი რა დაწერეთ. უნდა დააკონკრეტოთ რაღაც. 9000 ლარიანი ზალამი დგას, მაგრამ იმდენი მაწერია ორ ოთახში მიდგას, ვიცი საბას, ფასების და მაგიტო. ანუ საბაში თუ იყიდეთ, ხალბატონო, ჩვენი მოდელები როგორ ვისაუბრო საბასთან? საბაში 0 სართულზე დაბლა კლასიკური რაც დგას და ხერაც არის 40% ჩვენგან მიდის. დანარჩენი არის მალაიზია. ეს არ არის და ხე არ არის. არის დაპრესილი ქაღალდი, წებოთი შეკრული. რომ მოიყევა ის კამები და მე მომიიტანთ 2 წელიწად ნახევარს ვერ გაძლებს და დაიშლება რომ მიიტანთ და 70 ლარზე გადაიხდით რესტავრაციაში. მე მიხვდებით რა არის ჩვენი სკამები და იმათ სკამები და მაგიდები და ეხა ეს ანტირეკლამას არ გავაკეთებ მე რა თქვენ თუ იქ იყიდეთ ღმერთმა მშვიდობაში მოგახმაროთ. მე ჩემ რავეჯის რეკლამასაც ვაკეთებ, პიარსაც ვაკეთებ და გარანტიებსაც ვიძლევი რომ მასიური ხია და ნებისმიერი აქ მობძანებული აი ხა სკამს რომ ამოატრიალებდა უკან რო გაჩვენებს და მოგიხსნის ადამიანი აი ეს რო ხე არის დაშპონვა რო არა გაკეთებული დაწებებული რო არ არის და ხის ფაქტურა როა მე მიხვდებით რა არის ახლა საბაში რომ იყიდით და არ გაძლევენ საშუალებას რომ დაჯდეთ ან დიღომის მაღაზიებში დივანს რო ყიდულო 5000-იანს არ დაბრძანდეო რო გეტყვიან ხა როგორ უნდა იყიდო იქ მე ფეხი დავდგები ჩემს გაკეთებულ სკამებზე და ისე გაგისინჯავთ. ჩვენთან არც კეთდება, უბრალოდ ღებავთ მაგას და ქსოვილს უწვდით. გაკეთებაშიც ახლა ვიღაცა მომთხოვს თქვენ თუ აკეთებთ და როგორია და ისეთ. ჩვენ ჩამოგვაქვს კონსტრუქციები, ნახევარფაბრიკატის სახით და მე აქ ღებავთ. ღებავთ მილესის საღებავებით, ამასაც უეჭველი შემეკითხება ახლა ვიღაცა, რითი ღებავთო და პირდაპირ გეტყვით, მილესი ქვია ამ საღებავებს, აი კონკრეტულად მაგიდასთან ვარ და აი ამ საღებავს ქვია მილესი. გორგიადან არის გამოწერილი, ჩვენს გარეშე შეგიძლიათ თუ მოხვდებით გორგიაში იკითხოთ რა საღებავია და გეტყვიან, ტყვიაზე ყველაფერზე შემოწმებულია, თუ ვინმეს და გაინტერესდებათ, მე შემიძლია Gmail-ზე განიმე სადმე გამოგიგზავნოთ ამ საღებავების მთელი ისტორია, რომ ყველაფერი შემოწმებულია, არც ტყვიას შეიცავს და არის მაღალხარისხიანი. არ ვღებავთ ზოგიერთ მაღაზიებში 11 ლარიანი ისეთი ცუდი საღებავებით მე რო იფურცქნება ხოლმე. და მიუხედავად ამისა ძალიან ღირსეული ფასები გვიწერია დღევანდელ დღეს თუ სადმე რამე მაღაზიებში დევს მაგიდას სკამები და ჩვენი შეღებილიაც არის ყოველ შემთხვევაში. თუნდაც აი ესეთი კონსოლები, ნახევარფაბრიკატები გვაქვს, შეგვიძლია ნებისმიერ ფერში შეგიღებოთ. ჩამოდის არც ლაკი აქვს დასხმული, არც საღებავები. აი ეს მაგიდებიც. ეს მაგიდებიც ასე ჩამოდის. სუფთა ხე არის ხო? ნორმალური. მოიტესათ ერთადყიდიან ობლუს, ერთი მაგიდა მაინტერესებს. ანუ, კი ბატონო, ჩვენ გვაქვს სხვა მოდელებიც, ეხლა ამ მაღაზიის, ეს 2 სართულიანი მაღაზია არის, ამ მაღაზიის უკან გვაქვს საწყობი, 700 კვადრატი არის და სავსე გვაქვს ხოლმე ავეჯით სულ. ყოველ 25 დღეში ახალი ავეჯი ჩამოდის. მაქსიმუმ 1 თვეში. თუ დღეს ჩვენ შეიძლება ჩვენთან მაგალითად სკამებს, ან თქვათ ვიტრინას, დესაუს 1 წელიც რომ გავიდეს და 2 წელიც, სხვა დროს ჩვენთან რომ მობრძანდებით, ზუსტად იგივე ნომრიანი საღებავით შეგიღებავთ და ერთ-ერთში მაგ ფერში დაჯდება, რომ შეიტანთ სახში, პრობლემა აღარ გექნებათ ფერის დასმაზე. ცნობილება არ ექნება ფერებს. მარტო მაგიდები ღირს 800 ლარიდან 1000 ლარამდე, მრგვალი, ოვალური და მართკუთხედი, რომელიც ჩვენ აქ შევღებეთ ხედ დავამუშავეთ. ახლებს კი უშუალოდ კონკრეტულ მოდელებზე უნდა ვისაუბროთ. ახლები გვაქვს. დაახლოებით 1500 ლარის ფარგლებში. ყველა მილესის საღებავით არის აქ რაც არის, აი შეღებილი ესეც და ესეც.
აი ესეთი მაგიდები ღირს 1000 ლარი ოვალური. მრგვალი მაგიდები 1.20-იანი, 1.30-იანი, 1 მეტრიდან 1.20-მდე ღირს 1000 ლარი. პატარა რომელიც იქნება დიამეტრში ღირს 800 ლარი. თუ მეორადი იქნება და შეგიღებავთ 800 ლარში 1.20-იანსაც დაგიმზადებთ. ეს მოდელები არის ახალი და ამიტომ ფასში სხვაობა გვაქვს, მაგალითად ესეც ჩვენ დავასხით ლაკი, შეგვიძლია ცოტა გავამუქოთ კიდევაც შოკოლადის ფერში და ან თქვენთვის სასურველ ფერში დაბაიცდება და გამუქდება. დანარჩენი რა თუ რამე გაინტერესებთ, კითხეთ. მე მგონი თლიანი მაღაზია ამოვწურე. აუჯის ხრივ, ესეთი საძინებელი გვექნება, ამ საძინებელმა დიდი გამოხმაურება პოვა, უკვე 3 მოდელი ჩამოვიტანეთ მის მერე, ეს მე-4 არის და ეხლა სრულყოფილად აწყობილი არ არის, არც ინტერნეტში, Facebook-ში არსად არ დამიდია ამათი ფოტოები. იმიტომ რომ 2-3 დღეში ავაწყობთ სრულად და არ ჩანს ეხლა ისეა. და ფოტოებს რო გადავუღებ, დავდებთ. დაჯდება 6500 ლარი სრული კომპლექტი. მასიური ხე. თეთრი მრგვალი მაგიდის ფასიც მოგწერეთ, მაიკოლ ლონთაძეს. ხო, მოგწერეთ რა გითხარით. 800-დან 1000 ლარამდე 800 ლარი მეორადები დაჯდება, შეღებილი, გაკეთებული, როგორც ახალი ამ კონდიციამდე და 1000 ლარი ახლები. აი მაღლაც დაგათვალიერებინოთ ერთხელაც. ვინც ახლა შემოგვიერთდით. და თუ რამე და გაინტერესდებათ, გაიხარეთ მაკა. აი ეს მოდელები არის ჩვენი გაკეთებული, შეგვიძლია თეთრში დავაძველოთ, ყავისფერ ფერშიც დავაძველოთ და ნებისმიერ სხვა ფერებში დაძველება შეგვიძლია. ამ კლასიკურ მოდელებს ჩვენ ქსოვილის უცვლით და ხეს ვამუშავებთ, ნებისმიერ ფერში ვგებავთ. რბილი-ავეჯი ჩამოგდის ახალი. ან მეორადი. ამჟამად რამოდენიმე დღეში გვექნება მეორადებიც. და დაბალფასიანი მოდელებიც, ვისაც დაბალფასიანი მოდელები გაინტერესებდათ. რბილი დივანკრესლები. მეორადები. ესე იგი, მეორე სართულზეც ავედით და აი ესე ერთი გადახედვით ყველაფერს დაგათვალიერებინეთ, თუ ვინმეს რამე მოგეწონებათ, მომწერეთ, იმიტომ რომ ამ ყველაფერზე უკვე ნასაუბრები მაქვს. ან მითხარით და ახრიდან გავიაროთ. დესაუები გვაქვს 800 ლარიდან 1400 ლარამდე. ჩვენი შეღებილები არის აქედან უმრავლესობა სპილოზულის ფერში და თეთრში ღია ფერებში და მაგ თანხებში იქნება ყავისფერიც. ეს დესაუები არის სამწუხაროდ საწყობში. ამ შენობის უკან არის ეს საწყობი და ადგილზე უნდა მოვბრძანდეთ, რომ გაჩვენოთ. იქ ისეთი სიტუაცია, ზოგი რაღაცა არის რაღაცაზე მიდგმული, ცოტა მჭიდროდ არის ეს ყველაფერი ერთმანეთთან დადგმული და გამოგიწევთ გაჩვენებთ. ეხლა რომ ჩავიდე ტელეფონით, ნახევარს ვერაფერს ვერ გაჩვენებთ იქ და ვერ მიხვდებით, ამიტომ უნდა ვიწვალოთ ტყუილად თქვენს და მეც. ადგილზე მოვბრძანდით. მისამართი არის შეშელიძის 38 ანომერი, გლდანის ცენტრალურ გზაზე მდებარეობს. როცა დიღომის მხრიდან წამოხვალთ გლდანის ცენტრალური გზით, ხიდებს რო გამოცდებით, აი სარაჯიშვილის და კონიაკის ქუჩის დამაკავშირებელი ხიდი არის. ხიდების ქვეშ გამოდის გზა. ამ ხიდს რო გამოცდებით, 200 მეტრში მარცხენა მხარეს არის ჩვენი მაღაზია, ორსართულიანი შენობა არის. და ამ შენობის უკანვე გვაქვს სარესტავრაციო ცეხიც და საწყობიც და არავისთვის დასამალი არაფერი არ გვაქვს, რასაც ვღებავთ, შეგვიძლიათ მას კომფორტი შეგიქმნათ, რომ მაგალითად ესეთი კლასიკური მოდელები შეგიღებოთ თქვენთვის სასურველ ფერებში, ქსოვილები აგარ შევინოთ, გადაგიკრათ, თუ ჩვენთან არ მოგეწონებათ რამე ქსოვილი და სხვა უფრო მეტად რამე ისეთი გინდათ გამორჩეული, თქვენ შეიძენთ, მოგვიტანეთ და იმას გადავაკრავთ. არც ეგ არ იქნება პრობლემა.
ეს ბილდივანკრესლოები კი ახლებია ყველა ჯერჯერობით ერთ კვირაში გვექნება მაქსიმუმ 5 დღე მაინც დაგჭირდება. აქ დავდებ ინფორმაციას Facebook-ზე სიახლეები რო გვექნება და ნახავთ. ესე ვინც ახალი შემოერთებული ხართ ჩვენ live-ს, ეს ერთი შეხედვით გადახედეთ თუ რამე მოგეწონებათ. ხო, ეს ყველა ავეჯი, ახლა აქ თქვენ რასაც ნახავთ, ჩვენს მაღაზიაში არის ფოტოების სახით. ფოტოებიდან ალბომებში უნდა გადახვიდეთ და ყველაფერი არის, ფასებიც აწერია, კომპლექტაციის სახით განმარტებები არის, იქ რა თანხაში რა შედის კომპლექტში. დანარჩენი ან პირადში უნდა მომწეროთ, ან Viber-ის ნომერი მაქვს მითითებული ყველა საიტზე, დასალაიქებელ ფეიჯზე, გვერდზე და გრუპაშიც. აი ასეთი ნივთები გვაქვს. ამაზი მოდელები, საძინებლებიც. TV მაგიდები გვაქვს ახლები. ყავისფერში მაგიდა სკამები, თუ გაინტერესებდათ აგერ 2300 ლარი მასიური ხე. ხელოსნები შეგიძლიათ მოიყვანოთ და გარანტირებულად ვიძახით, შეგიძლიათ ისე შეამოწმოთ ჩვენთან ეს ხის ავეჯი. აი თუ ვინმე ყავთ მეგობარი შინაური და ხეში ერკვევა, მოვიდნენ და შეამოწმოთ. ნებისმიერი ესეთი კლასიკური მოდელი იქნება თუ რაზეც ვიტყვით რომ ხე არის და უმრავლესობა რაც ავეჯი ჩამოგვაქვს ხე არის. ვცდილობთ რომ ჩამოვიტანოთ ხარისხიანი. აი ესეც ჩვენი მეორე სართული განსწრაფად თუ დავდივარ მითხარით. ესეც ჩვენი მეორე სართული. პირველ სართულზეც შეგავლეთ თვალს და დაგემშვიდობებით, რა ვიცი, თუ რამეს მომწერთ, ყველაფერზე გაგცემთ პასუხს. მე ვაწარმოებ ყველა Facebook გვერდს. თუ რამე დაგჭირდებათ, ჩემი ნომრები არის მითითებული. აქაც დავწერ ახლა მისამართსაც. საკონტაქტოს დავწერ ახლა ნომერს. Viber-იც მაქვს ამ ნომერს. ჩვენი მაღაზია ღია არის დილის 10 საათიდან საღამოს 7:30-დან 8-მდე ვკეტავთ ხოლმე ეს დაახლოებით. ამ დროს შეგიძლიათ ნებისმიერ დღეს შაბათ-კვირას ჩათვლით, მობრძანდეთ და ყოველთვის დახვდებათ აქ კომპეტენტური ადამიანები, რომლებიც მოგემსახურებიან. ოვალური მაგიდა, მარტო მაგიდა ღირს 1000 ლარი, სკამებთან ერთად 2300 ლარი ღირს, 8 წლის სკამი მოყვება. აი ეს სკამები. გვაქვს სხვა ოვალური მაგიდებიც. 1.80 1 მეტრზე. არის ზომები. ხო. დანარჩენი ყველაფერი იყო კადრებში, ფასებთან ერთად. მე მგონი უნდა დაგემშვიდობოთ უკვე. რასაც მომწერთ, ყველაფერზე გაგცემთ პასუხს, რამე კონკრეტული მოდელები თუ გაინტერესებთ, თავის ფასდაკლებიანად, ყველა მოდელზე ცოტა ფასების დაკლება შეგვიძლია. გარდა სკამებისა. სკამებზე მითითებულ ფასებს ვერაფერს ვერ დავაკლებთ, მინიმალური ფასები გვიწერია. 70 ლარი ზოგ სკამზე, რომელსაც რესტავრაცია აქვს ჩაატარება, ახლებს არ გულისხმობ, ჩამოგვაქვს ახლებიც,
რომელსაც რესტავრაციას უტარებთ, დაახლოებით 70 ლარი ჭდება, მაგალითად აი ესეთის გამო. მარტო რესტავრაცია ჭდება 70 ლარი. ანუ 70 ლარი რო არის მის ღირებულებას, ახლა რაც გვიწერია მაღაზიაში, აქ თანხას ვერაფერს ვერ დავაკლებთ. ესეთი მინიმალური ფასები გვიწერია. დანარჩენზე, დივან კრესლოებზე, მისაღები ოთახის კომპლექტებზე, საძინებლებზე ფასდაკლებები შეგვიძლია გავაკეთოთ. ყველაფერზე, ასეთ ნივთებზე. მოგონი დაგემშვიდობებით, ჯობია. ეს ბენჩი დაგვჭირდა. ბენჩი 400 ლარი, 350 ლარი, ესეთ ხის ტუბო. ვიტრინა 1100 ლარი. ესენი კი იყო ყველაფერი კადრებში. კარგად ბრძანდებოდეთ. მობრძანდით, ჩვენთვის სასურველი ნივთები შეიძინეთ. ძალიან დაბალ ფასებში. ფასდაკლებებიც იქნება. კარგად მეგობრებო.